გამარჯობა, ეს ამერიკის ხმა, მე ქართლოს შარაშენიძე ვარ. თქვენ უყურებთ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. ბოლო 8 თვის განმავლობაში შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ომში მყოფ ქვეყანას მეორედ ეწვია. ჯერ უკრაინას, რუსეთის სრულმასშტაბიანი ომის თითქმის ერთი წლის თავზე. ახლა კი ისრაელს, რომელმაც 7 ოქტომბერს მასზე განხორციელებული თავდასხმის საპასუხოდ ჰამას ომი გამოუცხადა. ანალიტიკოსები თანხმდებიან, რომ ორივე ვიზიტი ისტორიული მნიშვნელობის იყო. 75 წლის წინ თქვენმა დამფუძნებლებმა განაცხადეს, რომ ესერი იქნებოდა თავისუფლებაზე, სამართლიანობასა და მშვიდობაზე დაფუძნებული. შეერთებული შტატები თქვენს გვერდით დგას ამ თავისუფლების დასაცავად, ამ სამართლიანობის განსახორციელებლად და ამ მშვიდობის შესანარჩუნებლად. დღეს ხვალ და ყოველთვის გპირდებით. ვიცი, მთელი ებრაელი ხალხის სახელით ლაპარაკობ, როცა ვამბობ: გმადლობთ, ბატონო პრეზიდენტო, გმადლობთ, რომ ხარს უჭერთ ისრაელს. დღეს ხვალ და ყოველთვის. თელავივიდან ვაშინგტონში დაბრუნებულმა პრეზიდენტმა ბაიდენმა ამერიკელ ხალხს თეთრი სახლის ოვალური კაბინეტიდან მიმართა. ჩვენ არ შეგვიძლია დაუშვათ ჰამასის მსგავსი ტერორისტების და პუტინის მსგავსი ტირანების გამარჯვება. მე ვარს ვამბობ, ეს მოხდეს. დღევანდელ გადაცემაში გიამბობთ, რა გზებით შეუძლია ისრაელს თავისი გაცხადებული მიზანი ჰამასის განადგურება სისრულეში მოიყვანოს. როგორ გეგმავს შეერთებული შტატები თავის მოკავშირესა და პარტნიორს ისრაელსა და უკრაინას ერთდროულად დაეხმაროს. ასევე გიამბობთ კიდევ ერთი ომის შემდეგ. მოვლენების რა განვითარებას ელოდებიან ანალიტიკოსები აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის. ისრაელის მიერ ჰამასის წინააღმდეგ გამოცხადებული ომი გრძელდება. მოქმედებების რა საშუალებები აქვს ისრაელს იმისთვის, რომ გაცხადებული მიზნის შესაბამისად დაჯგუფება ჰამასის სრულად გაანადგუროს? ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ ეს რთული ამოცანაა, თუმცა არაშეუძლებელი. თუმცა არის კითხვა, რომელზე პასუხიც გამოცდილი პოლიტიკური წარსულის მქონე ანალიტიკოსებისთვისაც კი რთულია. რა ბედი ეწევა ღაზის სექტორს მიმდინარე კონფლიქტის დასრულების შემდეგ? საბა გუჯაბიძე შეეცადა კითხვებზე პასუხების მოძიებას და დეტალებს სიუჟეტში გვიამბობს. ბრძოლა ტერორიზმის წინააღმდეგ უკომპრომისოა. ეს არის ამონარიდი ისრაელის თავდაცვის ძალების განცხადებიდან, რომელიც უკვე რამდენიმე კვირა ჰამასის პოზიციებს ანადგურებს. მოკლულია ჰამასის რამდენიმე მეთაური, განადგურებულია რამდენიმე მნიშვნელოვანი ობიექტი. თუმცა ეს საკმარისი არ არის, ამბობენ ანალიტიკოსები. ჰამასი არის ჯგუფი, რომელიც იდეოლოგიას ეფუძნება. 20-წლიანი კონტრტერორისტული ოპერაციებიც ხატყობს, რომ ბომბებითა და ტყვიებით იდეოლოგიას ვერ დაამარცხებ. შესაძლებელია გაუნადგურო ინფრასტრუქტურა და მოუსპო ყველა საშუალება, რათა ვეღარ მოაწყოს ისეთი სანახაობრივი ტერორისტული თავდასხმები, როგორიც 7 ოქტომბერს ვიხილეთ. მიზანი ჰამასის, როგორც სამხედრო და პოლიტიკური ორგანოს განადგურება, რომელიც ღაზას მართავს, გარკვეულ ფასად მიღწეული იქნება. რა თქმა უნდა, სამწუხაროდ, რაც არ უნდა ფრთხილად ვიმოქმედოთ, ეს იქნება დიდი დანაკარგების ფონზე. ანალიტიკოსები მსჯელობენ, როგორ უნდა მიაღწიოს ისრაელმა გაცხადებულ მიზანს, გაანადგუროს ჰამასი. ბრძოლები კარდაკარ, შენობა-შენობა, გვირაბ-გვირაბ უნდა აწარმოო. უნდა მოხდეს ჰამასის მებრძოლების ლიკვიდაცია ან დაკავება. სამხედრო ოპერაციის პარალელურად დაუცილებელია საჰაერო იერიშების გაგრძელება. ღაზის სექტორი მჭიდროდ დასახლებულია, რაც ანალიტიკოსთა ნაწილის მოსაზრებით საჰაერო და სახმელეთო ოპერაციებს ართულებს. ისრაელის ჯარის წინაშე რთული ამოცანები დგას, რადგან ერთია ებრძოლო ჯარს და მეორე ებრძოლო ტერორისტულ დაჯგუფებას, რომელიც ყველაფერზეა წამსვლელი და ამას წლებია ვხედავთ. ხედავთ, როგორ იყენებენ ფარად მშვიდობიან მოსახლეობას და მზადარიან იდეოლოგიას მშვიდობიანი მოქალაქეების შეწირონ. ღაზის სექტორში მსხვერპლი მშვიდობიან მოსახლეობაში რამდენიმე ათასი ადგენს. ნაწილი ისრაელის საპასუხო სარაკეტო იერიშებს ემსხვერპლა, ნაწილი ისრაელზე ჰამასის წარუმატებელ თავდასხმებს. დიახ, მჭიდროდ დასახლებული პუნქტია, თუმცა უფრო მჭიდროდ დასახლებული ადგილებიც არსებობს, სადაც ასეთი ტიპის ოპერაციები ჩატარებულა. მაგალითად, გავიხსენოთ ამერიკის ოპერაციები 2008 წელს ბაღდადში. ისრაელს მოუწევს ვითარებას მოე ერგოს და გარკვეული იარაღის გამოყენებაზე უარი თქვას. სახმელეთო ბრძოლების ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა მიწისქვეშა გვირაბებია, რომელთა ზუსტი რაოდენობა, სიგრძე და სიღრმე ცნობილი არ არის. არსებობს ინფორმაცია, რომ ღაზის სექტორის შიგნით გვირაბებში საბრძოლო მასალის დიდი მარაგებია. შეიძლება ჩამონგრეულ შენობებს ხედავთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის ქვემოთ ინფრასტრუქტურა განადგურდა ან იარაღის საწყობები აღარ არსებობს. სხვადასხვა წყაროსა და მედია საშუალების ინფორმაციით ღაზის სექტორში ამ დროისათვის 10-ზე მეტი გვირაბი არსებობს, საიდან
საიდანაც ისრაელზე თავდასხმები ხორციელდება. ბევრი გვირაბი საცხოვრებელი კორპუსების და საავადმყოფოების ქვეშ გადის, რაც მათ განადგურებას ართულებს. მათ გასანადგურებლად შეიძლება სხვადასხვა ტაქტიკის გამოყენება, იქნება ეს დატბორვა თუ აფეთქება. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ეს მარტივი არ იქნება, რადგან არსებობს ინფორმაცია, რომ შესაძლოა ისრაელიდან ჰამასის მიერ გატაცებული 213 მძევალი სწორედ ამ გვირაბებში იყოს დატყვევებული. ეს არ იყო შემთხვევითი. ძევლების აყვანა მათ წინასწარ ჰქონდათ განზრახული. არ იცოდნენ, რამდენად წარმატებული იქნებოდა ისრაელზე მათი თავდასხმა, მაგრამ გაცნობიერებული ჰქონდათ, რომ ისრაელისგან პასუხი იქნებოდა. სწორედ ამიტომ აიყვანეს მძევლები. ორი მიზეზით: პირველი, ისინი ფარად გამოიყენონ, და მეორე, მათი გამოყენებით ივაჭრონ. ისრაელმა ჰამას ომი მას შემდეგ გამოუცხადა, რაც ჰამასი ისრაელს თავს დაესხა. თავდასხმას 1400-მდე მშვიდობიანი მოქალაქის, მათ შორის ქალების, მოხუცებისა და ბავშვების სიცოცხლე შეეწირა. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ გამოცხადებული ომი შეიძლება რამდენიმე კვირა, ან თვე გაგრძელდეს. ფიქრობ, ამ ოპერაციას 3-4 კვირა დასჭირდება, რათა მოხდეს ჰამასის შემოწილება ღაზის სექტორის მართვის სადავეებიდან. მაგრამ შემდეგ იქნება დიდი გამოწვევა. როგორ გადავიტანოთ ძალაუფლება იმ პალესტინელთა ხელში, რომლებიც არ გვემუქრებიან? ამის შესახებ ისრაელში ჯერ საკმარისად არ ფიქრიათ. სურს თუ არა ისრაელს ღაზის ოკუპაცია? პასუხია: არა. ეს გაცხადებული პოზიცია, რომელიც არაერთხელ გამოითქვა. რა არის სხვა ალტერნატივა? პალესტინელთა მთავრობა და პრეზიდენტი აიღებს ღაზის სექტორზე კონტროლს? არა, მუჰამედ აბასი, რომელიც პალესტინელთა პრეზიდენტია, კაფიოდ ამბობს, რომ ღაზის სექტორში, ციტატა, ისრაელის ტანკით ზურგზე არ შევა. ამ განცხადების შემდეგ მკაფიოა, რომ ეს არ მოხდება. გასათვალისწინებელია ისიც, რომ ომის შემდეგ ღაზის სექტორის დიდი ნაწილი სრულად განადგურებული იქნება და მის აღსადგენად ბევრი შრომა იქნება საჭირო. ახლა ისრაელის მიზანია ჰამასის წინააღმდეგ ომი რეგიონულ ბრძოლებში არ გადაიზარდოს. ამის უზრუნველყოფას ცდილობს ამერიკის შეერთებული შტატებიც, რომელიც რეგიონში სამხედრო წარმომადგენლობას აძლიერებს. ერთი ამერიკული მსოფლიოში ყველაზე დიდი ავიამზიდი უკვე ხმელთაშუა ზღვაშია, მეორე რეგიონში უახლოეს პერიოდში იქნება. პარალელურად ამერიკული მედიის ნაწილი ამბობს, რომ პენტაგონმა ამერიკელი სამხედროების ნაწილი მზადყოფნაზე გადაიყვანა, რათა საჭიროების შემთხვევაში პროცესებში ჩაერთოს. საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. სკეპტიკოსები და არამხოლოდ ისინი ახლო აღმოსავლეთში განვითარებული მოვლენების კვალდაკვალ ხშირად სვამენ კითხვას, შეუძლია თუ არა შეერთებულ შტატებს ერთდროულად დაეხმაროს ისრაელს და უკრაინას. ვაშინგტონში ხელისუფლების ყველა შტოს წარმომადგენლები დარწმუნებით აცხადებენ, რომ დიახ, ვაშინგტონს ეს შეუძლია და ასეც მოიქცევა. პრეზიდენტმა ბაიდენმა CBS-ისთვის მიცემული ინტერვიუში ამ კითხვის პასუხად თქვა: ღმერთო ჩემო, ჩვენ შეერთებული შტატები ვართ, ყველაზე ძლიერი ერი მსოფლიოს ისტორიაში. მომდევნო სიუჟეტში გიამბობთ, როგორ გეგმავს ვაშინგტონი ამის გაკეთებას. ჰამასი და პუტინი სხვადასხვა საფრთხეებს წარმოადგენენ, მაგრამ მათ ერთი რამ აქვთ საერთო: ორივე სურს მეზობელი დემოკრატიის სრული განადგურება. ჰამასის არსებობის მიზანი ისრაელის სახელმწიფოს განადგურება და ებრაელი ხალხის მკვლელობა. ამავდროულად პუტინი უარყოფს, რომ უკრაინას აქვს ან როდესმე ჰქონია რეალური სახელმწიფოებრიობა. ამტკიცებს, რომ უკრაინას საბჭოთა კავშირმა შექმნა. სულ რაღაც ორი კვირის წინ მან მსოფლიოს უთხრა, თუ შეერთებული შტატები და მოკავშირეები უკან დაიხევენ და თუ ამას შეერთებული შტატები გააკეთებს, ჩვენი ყველა მოკავშირეც ასე მოიქცევა. მისი თქმით, უკრაინის სამხედრო მხარდაჭერას ერთი კვირის სიცოცხლე დარჩებოდა, მაგრამ ჩვენ უკან არ ვიხევთ. ამ სიტყვებით თეთრი სახლის ოვალური კაბინეტიდან ერისადმი მიმართვისას პრეზიდენტმა ბაიდენმა თქვა, რომ საკუთარ მტრებთან მიმდინარე ომებში ისრაელისა და უკრაინის წარმატება ამერიკის ეროვნული უსაფრთხოებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და ამაში ამერიკელი ხალხის დარწმუნება კიდევ ერთხელ სცადა. ისტორიამ გვასწავლა, როდესაც ტერორისტები არიხდიან თავიანთი ტერორის საფასურს, როდესაც დიქტატორები არიხდიან ფასს მათი აგრესიისთვის, ისინი იწვევენ მეტ ქაოს, სიკვდილს და მეტ ნგრევას. ისინი ამას აგრძელებენ. ამერიკისა და მსოფლიოსთვის კი ფასი და საფრთხე სულ უფრო იზრდება. ასე რომ, თუ ჩვენ არ შევაჩერებთ პუტინის მადას ძალაუფლებისა და უკრაინის კონტროლის ისთვის, ის მხოლოდ უკრაინით არ შემოიფარგლება. პრეზიდენტმა ბაიდენმა პარასკევს კონგრესს უსაფრთხოების გადაუდებელი ბიუჯეტის პროექტი გაუგზავნა, რომელშიც უკრაინისთვის 61.4 მილიარდი დოლარია გათვალისწინებული. ისრაელისთვის კი 14.3 მილიარდი დოლარი. პრეზიდენტი აცხადებს, რომ ეს გონივრული ინვესტიცია, რომელიც თაობების განმავლობაში ამერიკის უსაფრთხოებას სარგებელს მოუტანს, მსოფლიოს კი უფრო უსაფრთხოს და მშვიდობიანს გახდის. ამერიკის ლიდერობა არის ის, რაც აერთიანებს მსოფლიოს. ამერიკული ალიანსები არის ის, რაც გვაძლევს ჩვენ ამერიკას უსაფრთხოებას. ამერიკული ღირებულებები არის ის, რაც გვაქცევს პარტნიორად, ვისთანაც სხვა ქვეყნებს მუშაობა სურთ. ამ ყველაფრის საფრთხეში ჩაგდება, თუ უკრაინას დავტოვებთ, თუ ზურგს ვაქცევთ ისრაელს, არ ღირს. კონგრესისადმი პრეზიდენტი
ბაიდენის მიერ წარდგენილი პროექტი სხვა საკითხებთან ერთად ასევე მოიცავს ჰუმანიტარული დახმარებისა და საზღვრის მართვის საკითხებს. მიმომხილველები მიიჩნევენ, რომ პრეზიდენტი ბაიდენი იმედოვნებს ყველა ამ საკითხის გაერთიანებით ბიუჯეტის პროექტის დასამტკიცებლად კანონმდებელთა კოალიცია შეიქმნება. თუმცა წარმომადგენელთა პალატაში უკრაინისა და ისრაელის დახმარების საკითხების გაერთიანების შესახებ განსხვავებული მოსაზრებები არსებობს. ფიქრობ, ისინი განცალკევებული უნდა იყოს, ეს აუცილებელია დაფინანსებისთვის. უაღრესად მნიშვნელოვანია უკრაინამ და ისრაელმა მიიღონ ის მხარდაჭერა, რაც მათ საკუთარი თავის დასაცავად სჭირდებათ. მე მხარს დავუჭერ პრეზიდენტის დამატებით ბიუჯეტს. მიმდინარე კვირაში პრეზიდენტის განცხადებამდე უკრაინისა და ისრაელის ერთდროულად დახმარებას სრული მხარდაჭერა გამოუცხადეს სენატის უმრავლესობისა და უმცირესობის ლიდერებმა. ეს ყველაფერი ურთიერთკავშირშია. ჩრდილოეთ კორეელები, ირანელები, რუსები, ჩინელები დემოკრატიული სამყაროს წინააღმდეგ ერთ მხარეს დგანან, ასე რომ ამ ყველაფერს შორის კავშირი არის. ჩვენ გსურს დამატებითი პაკეტი, რაც შეიძლება სწრაფად გაიგზავნოს, როგორც ისრაელში, ასევე უკრაინაში. მე ვმუშაობ ლიდერ მაკონელთან იმისთვის, რომ ეს რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს. შეუძლია თუ არა შეერთებულ შტატებს ერთდროულად დაეხმაროს უკრაინას და ისრაელს? პასუხად შეერთებული შტატების ხაზინის მდივანი ამბობს, რომ ამერიკის ეკონომიკა შესანიშნავ მდგომარეობაშია. ამერიკას ნამდვილად შეუძლია მხარი დაუჭიროს ისრაელს და მის სამხედრო საჭიროებებს. ჩვენ ასევე შეგვიძლია და მხარი უნდა დავუჭიროთ უკრაინას რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში. ამერიკის ეკონომიკა ძალიან კარგ მდგომარეობაშია. ამ ომში უკრაინის დახმარება ამერიკის ეროვნულ ინტერესებში შედის. ჩვენ მხარს ვუჭერთ დემოკრატიას და ტერიტორიულ მთლიანობას. ამაში წარუმატებლობა რუსეთს გაამხნევებს გადადგას ნაბიჯები, რომლებიც უფრო დიდ ხარჯს დემოკრატიის საფრთხეებს და ეროვნული უსაფრთხოების რეალურ რისკებს მოგვიტანს, ასე რომ ეს არ არის ქველმოქმედება. მიმდინარე კვირის დასაწყისში უკრაინის პრეზიდენტმა პრეზიდენტ ბაიდენს დადებული პირობის შესრულებისთვის მადლობა გადაუხადა. ამით ვოლოდიმირ ზელენსკიმ დაადასტურა, რომ კიევმა ვაშინგტონისგან ატაკამსის ტიპის შორი რადიუსის სარაკეტო სისტემები მიიღო. მადლობა ყველას, ვინც ებრძვის და მუშაობს უკრაინისთვის. მადლობა ყველას, ვინც გვეხმარება. განსაკუთრებული მადლიერი ვარ შეერთებული შტატების. პრეზიდენტ ბაიდენთან ჩვენი შეთანხმება განხორციელდა და ის ხორციელდება ზედმიწევნით ზუსტად. ატაკამსმა თავისი შესაძლებლობები დაამტკიცა. პრეზიდენტი ბაიდენი ამბობს, რომ შეერთებული შტატები შიდა პარტიულ ინტერესებზე მაღლა უნდა დადგეს და არ უნდა დაუშვას ტერორიზმისა და ტირანიის გამარჯვება. თელ მსოფლიოში არიან უდანაშაულო ადამიანები, რომლებსაც ჩვენი იმედი აქვთ, ვისაც ჩვენ გამო უკეთესი ცხოვრების იმედი აქვს, ვინც სასოწარკვეთით გველოდება და ელოდება, რომ არ დავივიწყებთ. მაგრამ დრო გადამწყვეტი მნიშვნელობისაა. ვიცი, რომ შინ გვაქვს განსხვავებები და მათზე უნდა ვიმუშაოთ. არ შეგვიძლია დაუშვათ წვრილმანმა პარტიულმა გაბრაზებულმა პოლიტიკამ შეაფერხოს ჩვენი, როგორც დიდებული ერის პასუხისგებლობები. ჩვენ არ შეგვიძლია და არ დაუშვებთ ჰამასის მსგავსი ტერორისტების და პუტინის მსგავსი ტირანების გამარჯვებას. მე ვარს ვამბობ, ეს მოხდეს. ასეთ მომენტებში ჩვენ უნდა გავიხსენოთ, უნდა გვახსოვდეს, ვინ ვართ. ჩვენ ვართ ამერიკის შეერთებული შტატები და არაფერია ჩვენი შესაძლებლობების მიღმა, თუ ამას ერთად გავაკეთებთ. კართლოს შარაშენიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. მიმდინარე კვირაში სომხეთის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ერევანი მზადაა ბაქოსთან სამშვიდობო ხელშეკრულება გააფორმოს. საპასუხო განცხადებაში კი აზერბაიჯანმა სომხეთი აგრესიული რიტორიკით ურთიერთობების ნორმალიზების ხელი შეშლაში დაადანაშაულა. გამოცემა პოლიტიკოს ინფორმაციით, შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მიმდინარე თვის დასაწყისში ამერიკელ კანონმდებელთა მცირე ჯგუფს განუცხადა, რომ დეპარტამენტი აკვირდება შესაძლებლობას, რომლის მიხედვითაც შესაძლოა მალე აზერბაიჯანი სომხეთში შეიჭრას. სახელმწიფო დეპარტამენტი აცხადებს, რომ სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობაში ამერიკის ერთადერთი მიზანი გრძელვადიანი მშვიდობის და სტაბილურობის უზრუნველყოფაა. სომხეთ-აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების ბოლო განვითარებების შესახებ ანიჩხიკვაძე გვიამბობს. თიანი ყარაბაღის გაყინული კონფლიქტი გასულ თვეში ომის ცეცხლით დასრულდა. ბაქომ დაიკავა რეგიონის ის ტერიტორია, რომელსაც აქამდე 30 წლის განმავლობაში ერევანი აკონტროლებდა. 100,000-მა სომეხმა საკუთარი სახლი დატოვა, მიუხედავად აზერბაიჯანის მოწოდებისა, რომ შეეძლოთ დარჩენილიყვნენ. ერევანი მომხდარს ეთნიკურ წმენდად აფასებს. სომხეთი ამბობს, რომ ზადა აზერბაიჯანთან სამშვიდობო შეთანხმებას ხელი მოაწეროს. შეთანხმება მხარეებს შორის დიდხნიანი მტრობა უნდა დაასრულოს.
სომხებს იმედი აქვთ, რომ საერთაშორისო ჩართულობით სამშვიდობო მოლაპარაკებები კომპრომისის იქამდე მიღწევაში დაეხმარებათ, სანამ აზერბაიჯანი კიდევ ერთხელ დაესხმება თავს. ეს იმედები მთიანი ყარაბაღის შემთხვევაში არ გამართლდა, თუმცა შესაძლოა ახლა იმუშაოს. ისინი ამის მიღწევას სხვადასხვა ფორმატში, ევროპელების, ამერიკელების და რუსების მონაწილეობით ცდილობენ. ერევანი ჩქარობს შეთანხმების მიღწევას იმ ფონზე, როცა სახელმწიფომ დივანზე დაყრდნობით ამერიკული მედია იუწყება, რომ ვაშინგტონი მოელის აზერბაიჯანი ერევანის წინააღმდეგ სამხედრო ძალას გამოიყენებს. ამჯერად ამ უკანასკნელის საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში, რომელთა დიდი ნაწილიც დემარკირებული არაა და დავის საგანია. ამასთან დამკვირვებლები შიშობენ, რომ აზერბაიჯანი ომით შეეცდება ნახიჩევანის ანკლავთან სომხეთის ტერიტორიის დაკავებით სახმელეთო საზღვარი გაჭრას. ტერიტორიული დავების დიდი ნაწილი საბჭოთა პერიოდიდან გადაუჭრელია. საბჭოთა კავშირის მსგავსად არსებული უთანხმოებით რუსეთით სარგებლობს, ამბობს ტატიანა მიტროვა. რუსეთი ყოველთვის იყენებდა ამ უთანხმოებებს და ორმხრივ უკმაყოფილებას. ეს ტიპიური დაყოფისა და ბატონობის პოლიტიკა მეფის რუსეთიდან იწყება და არა საბჭოთა კავშირიდან. ასე რომ მას აქვს ძალიან გრძელი ისტორიული ფესვები. ჩემი შთაბეჭდილება ისეთია, რომ ფიქრობ მოსკოვი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ყველგან არასტაბილურობა შეიქმნას. რუსეთმა გასულ თვეში აზერბაიჯანის პირისპირ სომხეთს მხარი არ დაუჭირა, ისევე როგორც 2020 წლის ომის დროს თვალის დახუჭვა არჩია. მოსკოვს ერევანთან სტრატეგიული პარტნიორების შეთანხმება აქვს, რომელიც მხოლოდ ქაღალდზე დარჩა. ცოტა ხნის წინ რუსული სახელმწიფო მედიის ტასის ცნობით, რუსი მაღალჩინოსანი ერევანს უკრაინის სცენარით დაემუქრა. ორი ქვეყნის ურთიერთობები უკანასკნელ პერიოდში გაცივდა. ერევანს მოკავშირეების არყოლის ფონზე ბაქოსთან კომპრომისის პოვნის გარდა ბევრი არჩევანი არ აქვს, ამბობს ჯერემი შაპირო. სომხეთს დიდი არჩევანი არ აქვს. რამდენიმე თვეში აზერბაიჯანი ალბათ კიდევ გადადგამს ნაბიჯებს. ნახიჩევანთან ხაზის გაჭრა შეეცდება. სომხეთი ახალ პარტნიორებს ეძებს და იმედოვნებს, რომ მას აზერბაიჯანზე საერთაშორისო ზეწოლა დაეხმარება. უფრო მეტი საერთაშორისო ჩართულობით და ფოკუსით, განსაკუთრებით შეერთებული შტატების და ევროპის მხრიდან, იმედია რეგიონში სტაბილურობა დამყარდება და დასავლეთი ერევანს დაეხმარება წინ წავიდეს. დასავლეთთან დაახლოების მცდელობასთან ერთად ერევანი ცდილობს აზერბაიჯანის მოკავშირე თურქეთთან ურთიერთობების გამოსწორებას. ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური კავშირები 1993 წლის შემდეგ გაყინულია, საზღვარი კი დახურულია. თუმცა თურქეთი სომხეთს წინაპირობებს უყენებს, მათ შორისაა აზერბაიჯანთან შეთანხმება. თურქეთი აქამდე ითხოვდა, რომ სომხეთს ყარაბაღის საკითხი გადაეჭრა. ახლა კი სამშვიდობო შეთანხმებას ითხოვენ. ისინი აზერბაიჯანის მოთხოვნებს მისდევენ და ფინიშის ხაზს სულ უფრო და უფრო წინ წევენ. ამ ფონზე სომხეთის მომავალი ომის საფრთხის ქვეშ ბუნდოვანებითაა მოცული. ანიჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ეს ამერიკის ხმაა, მე ქართლო შარაშენიძე ვარ. თქვენ უყურებთ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. მომდევნო შაბათს ამავე დროს ამავე არხზე შევხვდებით. მანამდე კი სიახლეებზე თვალისადევნებლად გვეწვიეთ ვებგვერდზე www.amerikishma.com, შემოგვერთით ფეისბუქის, ინსტაგრამის, ტვიტერისა და იუთუბის ოფიციალურ გვერდებზე. 80 წელზე მეტია ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.